მეგობრებო, ბიზნეს იდეას მოგაწვდით. საქართველოში ვინმე დაიწყეთ ესეთი წაბლების წარმოება, შემწვარი დიდი უზარმაზარი რო არის. და პირობას გაძლევთ, რომ მე და ნოდარი ვიზრუნებთ, რომ თქვენი ბიზნესი იყოს ძალიან წარმატებული და ზურაც აი პირობას გაძლევთ, რომ თქვენი ბიზნესი არ გაკოტრდება. მე და ნოდარი და ზურა გამუშავებთ. აუ ძალიან კაია. ჩვენთან რატო ვერც ვიყიდე რომ სახში გავაკეთო რა. ანუ ესეთი რა, ბეისბოლის ბურთის ხელა წაბლები რა. კაია, კაი. საშობაო ბაზარიც კაია. ბავშვი მჭირდება. რომ ვითომ ბავშვმა აიტეხა და უფროსიც შევყევი ეხა რომ მე კი არ მინდოდა. ბავშვს რო ვახლდე რა და მეთქი რავი ზურას შევიყვან თქო და ვითომ ბავშვს ავას სიგარეტს გაუკიდა. სად არის არიღებს? გინდა ბარათით თუ არის გადახდა მაინტერესებს. ისე მეგობარს რა მოიგე ჯავა? ბიჭო, მძღოლობა უნდა დაიწყო მე მგონი რა. ავტობუსის მძღოლობა და ახლა მანქანა უნდა ვიყიდო. აქეთ რა სილამაზია და ესენი სად დახამდნენ და ჭადრაგზე მივიდნენ. ნახე, ვითომ ნანახი არ ქონდეთ ჭადრაგი. საღო. საკოლექციოებია ძმა, ის კი არ არის სათამაშო და სავაიმუნო და არის ეგეთი რა არის. აია იტალიაში ჩამოხვედით ნახეს არ ჭამთ რანაირი ხალხი ხარ. სხვადასხვის დეკემბრის 3-ია. მეხუთე ტური ლიდერების დაპირისპირება მაესტრო ინტერნაციონალე ნოდარ ლორდ კიფანიძე ხვდება ინდუელ მასტერ ინტერნაციონალეს, რომელსაც 2430 აქვს რეიტინგი, მომავალი GM-ია. დღეს ბატონი ნოდარი შეეცდება თამამი განაცხადი გააკეთოს, რომ მე დავბრუნდი ჭადრაგში. თვითონ არ უყვარს ამ სიტყვის თქვა, იმიტომ რომ ეს დაბრუნება არ არის, მაგრამ ჩვენ მაინც ვუჩი ჭხინებთ დაბრუნებისკენ და მომავალშიც გავაგრძელებთ მისი ტვინის შეწუხებას. მე ხვდები ჰოლანდიელს, ასაკოვან ადამიანს, რომელსაც 2000-ზე მეტი აქვს რეიტინგი, ისევ შავებით. მე გადავწყვიტე, რომ მთელი ტურნირი შავებით ვითამაშო. აწი თეთრი რომც შემხვდეს, არ მინდა. სულ შავებით ვითამაშებ. ზურა ხვდება ასევე ინდუელ საინტერესო ახალგაზრდას, მეორე დაფაზე და ზურა გამარჯვების შემთხვევაში გადაინაცვლებს პირველ დაფაზე და გააკეთებს დიდ განაცხადს ტურნირის ფავორიტობასა და მინიმუმ საპრიზოზე. მე ვიტყოდი ჩემპიონობაზეც. ამიტომ გვისურვეთ წარმატება და ჩვენ გეტყვით მადლობას. თქვენ აღარ გითხავთ არაფერს, დიდი ვიდეო გამოდის. ძალიან კარგად ვითამაშე მთელი პარტია. ერთსვლაში უნდა მომეგო E4 პაიკის შეწევით თავდებოდა ყველაფერი. მთელი პარტიის განმავლობაში ამ სვლას ვამზადებდი, მაგრამ რატომღაც არ ვითამაშე. როგორც ჩანს, დააღლილობამ იჩინა თავი ამ დონეზე სათამაშოდ გამძლეობა არ მეყო და წავაგე ძალიან დასანანი პარტია.
ცუდი დღე გამოვიდა. მეც წავაგე მე ზურამაც წააკო, ნოდარმა ფრეი თამაშა, ეს არის ერთადერთი ნორმალური ამბავი. ნოდარი რჩება ყომარში და ჩვენ ვჩვევით, მაგრამ ნოდარი რჩება ყომარში და ნახოთ რა იქნება რა. მოგებული მქონდა, მაგრამ ვერ ვქენი რა, ვერ მივიყვანე საქმე ბოლომდე, დავიღალე. ვერ დავთვალე, გავედი წყალი შევისხი რაღაცა, მაგრამ არ მიშველა. ეტყობა ასაკიც დავისას შვება. ხლა, ასაკზე ჭაღარა კაცი შეცაც კი მასე თხა ახელაღები ნუ ილაპარაკე. ის უფრო ასაკოვანი იყო. მაგრამ ვაპირებთ ბოლომდე ბრძოლას, რეიტინგის გულობიზა. ჯერ წინა გაქვთ კიდე შანსები დამიჯერეთ. ყურები არ ჩამოყაროთ, თორე დაგერხევათ ჩემგან პირადად. გუნდურია სათამაშო, რაპიდია სათამაშო, ბლიცია, რეიტინგია გასაუმჯობესებელი. რა თქმა უნდა, ყურებს არ ჩამოყვრით. ხო ასეა ზურა? ასეა. განაცხადა ყურებ ჩამოყრილმა ზურამ. დღეს რთული დღე არის. წაფორხილების უფლება აღარ გვაქვს რა. არა, ხო. მაქსიმალური მობილიზება დღეს. გასამფლანგი ფულები კი არა და ქულები უკვე გავფლანგეთ რა. ხო და ამიტომ დღეს მოგებები დაგვჭირდება და იმედია მოვიგებთ თუ არა და მერე ცალკე ვილაპარაკოთ მერე მაგამბებზე რა. მაგრამ ჩვენ ბრძოლაში უნდა დავრჩეთ. აუცილებლად. დროებით. წინა პარტიის მსგავსად, აქაც ერთსვლაში მოგებული მქონდა, ლაზიერით უბრალოდ უნდა მომეკლა მხედარი და ფიგურას ვიგებდი და მთავრდებოდა ყველაფერი, მაგრამ რატომღაც წავედი მატის ჩასასმელად და უბრალოდ ფიგურის მოგებაზე უარი ვთქვი. რატომ გავაკეთე ეს სისულელე, ახლაც არ ვიცი. როგორც ჩანს, ჯერ ადრეა ჩემთვის ამ დონეზე თამაში. ორი კაი ამბავი მაქვს. მაესტრო ინტერნაციონალე მოიგო ძალიან კლასნად. ესეთი სანამ ჭადრაკიდან წავიდო და მანამდე რო იგებდა ხოლმე ეგრე. 1-2 სვლა ისეთი გააკეთა, რომ კომპიუტერმა ტაში დაუკრა და რაღაცა ჩესკომმა გაჭედა და რაღაცები მოხდა. ზურამაც მოიგო მშვიდად წყნარად, კლასნად. მე წავაგე სამწუხაროდ. გუშინაც 100%-იანი მოგებული პარტია მქონდა, დღესაც მგონი 100%-იანი მოგებული პარტია მქონდა, როგორ ჩანს უპირატესობის გარდასახვაზე მაქვს სამუშაო, როგორ გარდავსახოთ უზარმაზარი უპირატესობა გამარჯვებაში. რაც შეეხება მიზნებს, უკვე გამოიკვეთა რა მიზნები უნდა გქონდეს დარჩენილ ტურებში. ზურამ უნდა გაიწიოს საპრიზოზე, მინიმუმ საპრიზოზე, მაქსიმუმ ჩემპიონობაზე. მე ვაპირებ, რომ დარჩენილი ტურები გამოვიყენო რეიტინგის მოსამატებლად. ნოდარის შემთხვევაში მოდი კონკრეტულ მიზანს არ დავასახელებ, იმიტომ რომ ნოდარს არ უყვარს წინასწარ ლაპარაკი და ამიტომაც არის პროფესიონალი. ყოველი კონკრეტული მატჩი, ეს არის მიზანი. ყოველი კონკრეტული მატჩის მოგება. წავიდეთ ახლა, დავისვენოთ და ხვალ დიდი დღეა ძალიან. რატო აგვიანებთ? რატო? დააგვიანე და ხელი ისე მოიგეო, ძველი ნათქვამი.
ორი 100%-იანი მოგებული პარტიის განიავების შემდეგ, როგორც ჩანს, ფსიქოლოგიურად დამერხა და ეს პარტია საშინლად ვითამაშა, ბავშვური შეცდომები დაუშვი და წავაგე დამსახურებულად წინა ორი პარტიის შოკიდან ვერ გამოვედი. ნახევარი კაი ამბავი გვაქვს. ნახევარი ქულა ზურა, მე წავაგე, ნოდარმა წააგო ძალიან შემთხვევით მექანიკური შეცდომით, რაც ძალიან სამწუხაროა რომ დაგვემართა, მაგრამ ნუ ხდება ყველაფერი ხდება. შენ ეხა ამ დასანანი წაგების გამო ხვალ ჩამოიშლები თუ იბრძოლებ საპრიზოსთვის? ამ წუთას რომ მათამაშო კიდე უკვე ჩამოშლილიო რა, ძალიან მეწყინა რაღაცა საშინელება დამემართა. ლაზანია მიშველის მარტო ეხლა რა. ცადოთ აბა. ყველაფერი გაფიცულია და რაც შეგვდა იმაში ამოვედით და იმედია აქ არ გვეტყვიან ეგრევე რომ არ მივდივარ. სადა ხარ, რა ხარ, რა გინდა? ტრამვაი გაჩერდა შუა გზაზე. არა, გავხედო ერთი წამი. ანუ ეჭვიც კი არ გაგიჩნდება რომ სადმე მოვედით, ანუ შანსი არ არის რომ ეს გაჩერება იყოს, ანუ უბრალოდ გაჩერდა. ჩამოდითო. მე მგონი გაიფიცა ამ წამს. ტაქსის საწინააღმდეგო კი არაფერი გვაქვს ამ ტურნირის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ გამოვიყენეთ, მაგრამ მოდი პრინციპულად დღეს ვეცადოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მივიდეთ სადმე. კაი, მოდი იმ კედელში გავძვრეთ. საშუალოდ ყოფილა 2500-3000 ევრო ხელფასი და ამას აპროტესტებენ. ჩვენ სადმე ლამაზ ადგილას გავიდეთ რა. რომ შეწუხებულები ვიყოთ, მაგრამ ლამაზ ადგილას ვიყოთ შეწუხებულები. პატიკო, შენი აზრით დედამიწა ბრუნავს მზის გარშემო თუ მზე ბრუნავს დედამიწის გარშემო? მე მგონი პირველი ვერსია. ანუ მზის გარშემო ბრუნავენ პლანეტები? სავარაუდოდ ხო, რაღაცა ეგრე გამიგია. შენ ხარ პატიკო ყველაზე იღბლიანი ადამიანი დედამიწაზე, იმიტომ რომ ეგ რო გეთქვა აქ, აი ამ მოედანზე ეგ რო გეთქვა სადღაც 500 წლის წინ, აი იმ კაცივით დაგწვავდნენ კოცონზე. დღეს უკვე ძეგლი დგას მისი, ბატონი ჯორდანო ბრუნოსი, აი ამ მოედანზე დაწვეს. და რა უცნაურია ცხოვრება, ერთ დღეს გწვავენ, მეორე დღეს ძეგლს გიდგამენ. თან რისი გულისთვის, ბიჭო, რისთვის? აი რისთვის, აი რა თქვა ახლა ისეთი, რომ მაგაზე გადაფსიხდი ადამიანი დაწვა. კაი კაცი იყო ჯორდანო ბრუნო. ძალიან კარგი მეცნიერი. ეს ძეგლი როცა დადგეს, აი მე-19 საუკუნის ბოლოს, სპეციალურად აღმართეს ისე, რომ ზურგით ყოფილიყო ვატიკანისკენ. ერთგვარი გაბრაზება, პროტესტი, აი ესე გამოხატეს გაბრაზება რელიგიური ფანატიზმის მიმართ. კი ეწყინათ ვატიკანში, მაგრამ ისეთი არაფერი გაუკეთებია ახლა ამ ხალხს, რომ იმათ არ გაუკეთებიათ ამათთვის. ამიტომ გადაყლაპეს ეს წყენა და აიტანეს ის ფაქტი, რომ შემოაბრუნეს ძეგლი. შეცდომების აღიარებაც მნიშვნელოვანია. წეგან ვიღაც ბავშვმა ჩამოიარა და დედას უთხრა, ნახე, ასასინის ძეგლიო. ეს ახალი თაობა, არ ვიცი მე რა. არა, ისე იგავს ცოტა ასასინს. კლას ბავშვაც. აი, ახლა ბავშვა ითამაშა და ვიდეო თამაში ეგეთი კაცი იყო და მე რა ქნას ახლა იმანაც. როგორ გინდა ახლა ბავშვს აუხსნა რომ კაცი დაწვეს კოცონზე, იმიტომ რომ თქვა რომ ჩვენო სამყაროს ცენტრი არა ვართო. მაგრამ ჯობია იყოს რომ ასასინის ეხლა გაჩვენებთ რამდენად მნიშვნელოვანია ბიზნესში სილამაზე. არის ლამაზი? ბევრი ხალხია. არის ლამაზი? ბევრი ხალხია. არის ლამაზი? ზის ხალხი. ეს
ეს არ არის ლამაზი და კაციშვილი არ ზის. უბრალოდ მწვანე. და ალბათ მე პატრონე ფიქრობს, რომ ჩემთან რატო არავინ არ იმყოფა. რავი ძმა ცოტა დაკიდე რაღაცეები, რავი გაალამაზე და მოვალთ რა. შოპინგი მეზიზღება ტოპ 3 საძულელ საქმიანობაში შედის ჩემთვის. აი გოგოსაც კი არასოდეს გავყოლი ვარ საშოპინგოდ და ეთყობა ამის გამო ღმერთმა დამსაჯა. და ეხლა ველოდები რომ ზურა როდის იყიდის ფეხსაცმელს თუ მაინც ეს არ უნდა ამცდეს ხორება შეყვარებულთან ერთად წავსულიყავ ზურას შოპინგი აი ხო ხტები რა ალბათ აი მაგიტომაც რაღაც ხვერპზე უნდა წახვიდე ადამიან ურთიერთობებში რომ მე ესე აღარ დაისაჯო იტალიურ ფეხბურთო კრიზისი აქო ხო ამბობენ ხოლმე ბოლო პერიოდში რომ აღარ იზრდებიანო ნესტა კანავარო ბუფონი დელ პიერო ამ დონის ფეხბურთელები რატო აღარ იზრდებიანო და რავი ასეთ პირობებში თუ უწევთ ვარჯიში ახალგაზრდებს ვინღა გაიზრდება კიდე კარგად არიან რავი სოფლიოზე გასვლის შანსი აქვს და ასეთ პირობებში რავი ჩემი აზრით კაი შედეგი არის რა ჯავახ სტრატეგიის ნაწილია დაგვიანება თუ გამოუძინებლობის მე მგონი დაღლილობის ასაკის ვიჭირს ბებერი ძვლების გახურება. აბა თქვენით თანატები. აქაური ავტობუსები კიდე მართლა ობიექტურად არაფერს არ ექვემდებარებიან. იცერ 3 წუთში მოვაო და 3 წუთში 15 წუთში. დაიღვიძე ჯერ გძინავს. არა გავიღვიძე. ჭადრაკში რამდენად გავიღვიძე ეგ მადარდებს ახლა რო შევიდეთ. მოგეშინები, აბა შენიც. არ გამეძინა ის. მეტნაკლებად კარგი დღე გამოვიდა. ნოდარმა წააგო. მე მოვიგე, ზურამ კაიმი გააკეთა, საპრიზოს შანსი გრჩება. წამო მაშინ. ძალიან დასანანი წაგების შემდეგ ნოდარმა გადაწყვიტა ჩაეხსნას კლასიკს, დაისვენოს ბოლო ტურში, აღარ ითამაშოს და აქცენტი გააკეთოს ბლიცზე და რაპიდზე. დაელოდეთ აუცილებლად რაპიდს და ბლიცს ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ. და ბოლო ტური, მეგობრებო, კლასიკის ბოლო ტური. გჭირდება გამარჯვება და რაღაცა პრიზს გამოვკრავთ ხელს, რომელიმე ადგილს. გარდა ტიტულისა და პრესტიჟისა, ცოტა ბაყოთიც გვექნება არხს. ასე რომ, ტიტულოვანი სერია გრძელდება. თუ ჯანზე ხო ხარ? კი, ცოტა ხო და მოკლედ ახლა წავედით. ზურას ჭირდება ჩემი მოგება. რატო ჭირდება მაგას თამაშის მერე გეტყვით. მათემატიკაში აღარ შევალ, მაგრამ თავარი ჯერ ზურამ მოიგოს რა.
რაღაცეები ხდება. დღეს რატომ ჭირდებოდა მე მოგება. ზურამ მითხრა ესეთი რაღაცა, რომ თანაბარი ქულების შემთხვევაში დამატებითი მაჩვენებელი ითვლება როგორ? ჩემმა ყოფილმა მოწინააღმდეგეებმა ჯამში რამდენი ქულა დააგროვეს რა. ანუ მაგალითად ზურა ხო შემხვდა მე თუ მე კარგად ვითამაში ბევრი ქულა დავაგროვე, ამის დამატებით რეიტინგზე კარგად აისახება, რომ ვიღაც ბოგანოსთან კი არ ითამაშა. ხო, ვიღაც ბოგანოსთან კი არ ითამაშა. ყაიმი. ამიტომ დღესო მოიგეო, მთხოვა. აჰა. მეთქი ხო და ეხა მოვიგე. ზურამაც მოიგო და ისეთი კაი დამატებითი მაჩვენებელი დაუგროვდა და ისე მიდის საქმე რომ რაღაც საპრიზოს უეჭველი გამოვკრავთ ხელს. მაგრამ საპრიზოცაა და საპრიზოც. კაი საპრიზოს შეიძლება გამოვკრათ ხელი და მე ხო ეხა ვითომ ცუდი ტურნირი მქონდა. ბრაშოვში 9-დან 6 ავიღე და ვიძახდი რა კაი შედეგი მაქვს ხო და იქ რეიტინგი დამაკლდა. 9-დან 6-ით. აქ 9-დან 5 ავიღე. და რეიტინგი მომემატა. რამდენი მომემატა? როგორც კალკულატორზე როგორც დავთვალე, მოგემატა 17 თუ არ ვცდები. 17 პუნქტი მომემატა და ზურასაც მოემატა 2000 მიუკაკუნა, სადაც 1999 უჯდება. როგორც დავთვალე, ზუსტად 1999 მექნება შემდეგ თვეში რეიტინგი. იანვარში გამოქვეყნდება ოფიციალური რეიტინგები და მან საბოლოოდ გავიგებთ ყველაფერს რა. საერთოდ არ ეთყობოდა ამ ვლოგს დასაწყისში, რომ კაი ამბები მოხდებოდა. აბადროები. წავით. Tra tutti i tornei siamo arrivati a circa 600 giocatori, se non ho sbagliato i calcoli. So thank you all for coming. Okay. International Master Olga Badelka. Olga Badelka. Grandmaster Zanet Gopala. From Georgia, third place, Giovanna Silva. Whoa. Argi xar Zurica. Secondo posto a 7 punti dalla scorsa. მეგობრებო, ეხლა მე გაჩვენებთ ფოკუსს. როგორც ხედავთ, აი ხელში აი არაფერი ხელში არ მიჭირავს. ოპა! მესამე ადგილი 500 ევრო, 500 ევრო ზურას. ეს პრიზი მოდის საქართველოში. მესამე ადგილი ლამაზად და წავალთ ეხლა ვითამაშებთ ბლიცს. არხი გამოიწერეთ, ერთი არხი, მეორე არხი. ზურა თუ გააკეთებს თავისას, გეტყვით, მაგრამ მანამდე ეს. კიდე მინდოდა მადლობა მეთქვა კროკოსთვის, რომელიც გვეხმარება, რომ ქართულ ჭადრაკს პატარ-პატარა წარმატებები მოუტანოთ და თუ კი რაღაც 1-2-3 ადამიანის მონდომებას რაღაც შედეგის დადება შეუძლია, ესე იგი მთელი ქვეყანა თუ რაღაცებს სწორად გავაკეთებთ, უფრო დიდი წარმატება გველოდება წინ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დაიწყო სამსახურში დალევისას გაჟღერებული იდეით, რომ წამო ტურნირებზე ვიაროთ, რაღაცეები გავაკეთოთ, გადავიღოთ. მაიმუნობა. ბაში პატარ-პატარა რაღაცა ოქროს ასოებით თუ არა, რაღაცა ბრინჯაოს ასოებით, რაღაცებს ვწერთ რა. დროებით აბა. დროებით. მსგავსი თუ განმეორდება, მეცოდინება, რომ უბრალოდ გამოვთოთ საათი და დაუძახო მსაჯს რა, იმიტომ რა იყო ეს, ვაფშე ვერ გავიგე რა. რაფაელი თუ აქ არის, მიქელანჯელო რატო არ არის დაკრძალული აქ? ეგრევე ამ კითხვას ვამეხო. და დავფიქრდი და საინტერესო შეკითხვა არის. ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ტიტული წამოიღო ბატონმა ნოდარმა. თან როგორ, მოდი აღვნიშნოთ რა. ერთი წამით ჭირდებოდა თორე, ამასაც